obiectivist pirda pireteși. Soplio baritoni, Lado Atanelis, umrat ჩვენს სტუდიაში. Obiectivist tele de radio eteste doplis carosati, i ca epsime jurnalisti Ilia Martkoplishvili varda, unde nu erti sa disgan maloba și gada ce mi stumre tanetat, Lado Atanelis, șesahebui sa obreps. Șegasenet, soplio mnișulobi sa opero mongerali, de doplis caros raioni, sopel samrekloși daiba de da gaizarda. Sakartvelos parlamentis eronul bibliotekaši momgheral Lado Atanelis CD-s da tsignis Lado Atanely mogonebebi novelebat prezentatsia gaimarta. Tsignshi motkhrobilia sakartveloshi tsnobili baritonis shemokmedebis soplio saopero scenebze miqzeuli tsarmatebebis misi samshoblosadmi damokidebulebis shesakheb. Mogonebebi ki chaizera da novelebi shekhna mtseralma Givi Siharulidzem, romelits prezentatsiis ert-erti tsamqvani iqo. Novelebi Lado Atanelishvilis bavshobis tslebis aghzerit iqeba, sadats natkvamia rom soplio mnishvelobis baritoni dedoplis qaroshi daibada, mashase soret dghevandeli chveni studiis stumrebi gakhlavt Lado Atanely, misi meughle Kalbatoni Manana Chikovani da qolastis kargat tsnobili msakhiobi Givi Siharulidze. Didi madloba rom gamonakhet dro khart chveni gadatsemis stumrebi da Ketzlevat, Sasholibak, Idevert, Sheftet, Makurebes, Romeset, Huela, Zalian, Uvarharta, Romeset, Huela, Zalian, Patiuscent, Chemtis, Zalian, Didi Patiu, Jatkonistum, Robamitom, Dreskansak, Utrebula, Huela, Amistis, Podis, Mogichtit. Pirolikši, Visaubret, Amtsignis, prezentacija, Zekalbuton, Manan, Modit, Davic, Hot, Rogor, Gačta, Amtsignis, Gamocemis, Idea. Me atitlist in gavagete ladoze pirueli tsigni, es iqo 2005 tsels, da davarkvi am tsigns 10 tseli msoplio scenebze. Rodesats es tsigni daubeshtet, qolas zaan moetsona musikis moqvarulebs, lados shemokvedebis taqvanistsemlebs da gadavtsqite rom autsebot meri gamaketebina meore tsigni, ogon chota svanairat da sul fikrobdi es 9 tseli ro rogor unda gamaketebina da ver poulobdi itsit ai am Schema jamebil, ასე ვთქვათ, 25 წლის კარიერისადმი, მიძღვნილი როგორი ფორმით უნდა ყოფილიყო ეს წიგნი. Და თქვენ წარმოიდგინეთ, საოცრება მოხდა და ერთი წლის წინ ჩემ ახლო მეგობარმა, ქალბატონმა ნანა ხუნდაძემ, თავისთან მიგვიწვია და გავიცანით ბატონი გივი სიხარულიძე. გივი სიხარულიძე გაგონილი მქონდა, ნუ გივი სიხარულიძე არსებობს ესეთი არაჩვეულებრივი მოცეკვავე, უნიჭიერესი ადამიანი, მაგრამ თუ კი ასეთი მწერალი იყო, მე არ მეგონა. Მან გვაჩუქა ნოველები, დიდი კრებული ისმე, ესეთი სათაურით და წამოვიღეთ ნოველები და დავიწყე კითხვა ღამის 12 საათზე და შემომათენდა, უკვე 7 საათია ვკითხულობ ნოველებს, არის არაჩვეულებრივი ნოველები. Იცით, აი გამაოცა სტილმა და უცებ წარმომიდგა, რომ აი სწორედ მან უნდა დაწეროს ლადოს ბიოგრაფია ნოველებში. Ацадзе ურეკავ ნანას ძალიან გთხო, იქნებ თხო რომ ბატონ გივის დაწეროს ნოველები ძალიან მინდა და ნანა მე ნუ ღელავ მანანა ყველაფერი კარგად იქნება მე ვთხო. Ორი საათი შემდეგ ბატონმა გივიმ დაგვირეკა და გვითხრა რომ დიდი სიამოვნებით დავწერ ნოველებს, ეს არის ახალი სტილი, ესეთი არც ყოფილა მე მგონი მსოფლიოში რომ ვინმეს მომღერალზე ან ხელოვანზე თითქოს ხელოვანზე ყოფილიყო მოგონებები ნოველებად აი ესეთი სტილის გამოცემა. Და ბატონი გივი მართლაც მოვიდა ეთკვირაში და ჩვენ დავიწყეთ მოყოლა საინტერესო შემოქმედებითი ამბების და იქვე ხუთ წუთში ბატონი გივი წერდა ნოველებს და ჩვენ აღთვანებული ვიყავით მისი სტილით, მისი ენით, მისი გადმოცემის უნარით და მართლაც აი ერთი წლის მუშაობა დაგვჭირდა ზუსტად ოქტომბრიდან ოქტომბრამდე, მაშინ ოქტომბერში დავიწყეთ 2012 წლის და დაიბეშტა არაჩვეულებრივად ეს წიგნი თურქეთში დაიბეშტა. დიზაინერი გახდათ ჩვენი არაჩვეულებრივი მხატვარი, ახალგაზრდა მხატვარი კახა ბახტაძე და ამ წიგნში ბერმა ქალბატონებმა მიიღეს მონაწილეობა, მათ შორის ქალბატონმა ქეთინო ტომარაძემ, ქეთინო ხევსურიანმა, ციცო ჯაფარიძემ და სხვებმა. Თარგმნელი აგრეთვე ინგლისურათაც, ეს ინგლისური თარგმანი ეკუთვნის ნანი ჯოხაძეს და ეს კორექტურები შეიტანა მასში ჩვენმა არაჩვეულებრივმა მეგობარმა და
ასე ვთქვათ, ლადოს მონათული ყავს მისი ვაჟი, ერთადერთი მონათული ყავს მანანა ფაცურიას, ვაჟი სანდრო, მან ესე იგი ქალბატონმა მანანამ შეამოწმა ეს ყველაფერი, აკინძა და ამდენად მივიღეთ არაჩვეულებრივი წიგნი, რომლის პრეზენტაცია გაიმართა 16-ში, 6 საათზე საჯარო ბიბლიოთეკის არაჩვეულებრივ დარბაზში და მინდა აღნიშნო, რომ ეს გადაჭედილი დარბაზი იყო, მე მგონი 500-600 ადამიანი იყო, ადგილიც არ იყო, ფეხზე დგომის ადგილიც კი არ იყო, ისეთი არაჩვეულებრივი დია, ისეთი არაჩვეულებრივის მივიღეთ და საღამო გამოვიდა, როგორც აღნიშნეს ხალხმა და მინდა აქვე ვთქვა, რომ ამ საღამოზე არაჩვეულებრივი საზოგადოება მოვიდა და მე ალბათ მოგვიანებით წაგიკითხავთ აკადემიკოს როენ მეტრეველის შეფასებას ამ საღამოზე. ეხლა კიდე მე მგონი ბატონო გივი, თქვენ გვითხარით, როგორ იწერებოდა ეს ნოველები? Ну მე ხა მე გაწვითერთ ამას, ეს ნოველები თუ შეიქმნა მხოლოდ ერთი ქალის გამო. ამაში არც ლადოა დავნაშავე, არც მე, ეს არის ქალბატონი მანა, რომელმაც ჩემი ესე იგი ის წიგნი, რომელიც მან წაიკითხა, ეს იყო ჩემი მე-15 წიგნი, რომელიც გადათარგმნილია, რამდენიმე წიგნი ჩემი გადათარგმნილია 9 ენაზე მსოფლიოს. და შემომთავაზა, ესე იგი, აი ესეთი რაღაცა. მე დავიბენი, იმიტომ რომ ეხლა მთელი მსოფლიო ლიტერატურა მაქვს წაკითხული და არასოდეს არ წამეკითხა არავის ბიოგრაფია ნოველისტიკაში, ნოველაში გაცოცხლებული ესეთი რამე არ ყოფილა. და მე ვუთხარი, რომ ვეცადოთ, დავჯდეთ და თუ გამოგვივა, ღმერთს მადლობა. და უნდა გითხრათ, ახლა ჩემზე იძახიან ხოლმე ხანახა გივი ტრაბახა, მე თვითონ ვიძახი ტრაბახა, ტრაბახა, მაგრამ ჩემ ტრაბახს ყოველთვის საფუძველი აქვს რა, რასაც ტრაბახობ, იმის შემსრულებელი ვარ. აი რო პირველი ნოველა რო დავწერე, ის ნოველა იყო ესეთი: "წარსულში ჩარჩენილი ბავშვობა", ესე დავარქვი მე ამ ნოველას. და რო დავწერე ეს ნოველა და წავაკითხე ამათ, იქვე დავწერე, აი იმ მათი მათთან გასაუბრების შემდეგ დავწერე. და ქალბატონმა მანამ და ჩემმა ლადომ შესძახეს, რომ გენიალურია, გენიალურია და ესე იგი წავიდა და წავიდა რამის მე ფრთები შემასხეს. და ეხლა მეორე რამე მინდა ვთქვა, რომ დაწერო რაღაცა. ისიც რა, აი მე ბევრი მწერლები ვიცი, ვინც იციან როგორ დაწერონ, მაგრამ არ იციან რა დაწერონ. ძალიან ძნელია ეს მწერლობა რა, როცა ციციდან გამოწვევი რაღაცას. ეხლა მე რა იყო, რომ დაწერო არა, ხო ის უნდა დაწერო, ვიზაც ეხლა მე შემართება მომცა თვითონ ლადოს შემოქმედება მისმა ნიჭმა, მისმა საოცარმა ნიჭიერებამ. და აი ამას შემიწყო ხელი, რომ მე ავტომანებული ვიყავი ამ კაცის სიმღერით. მე მოსვენი მქონდა მისი ტოსკა, ესე ტოსკაში მისი სკარპია ლოს-ანჯელესში, სადაც დირიჟორობდა უდიდესი, ესე იგი მომღერალი და უდიდესი დირიჟორი ბატონი პლასიდო დომინგო, რომელიც დირექტორი გახდა ლოს-ანჯელესის ოპერის. მე მოსვენი მაქვს მისი ტოსკა ათენში თეატრონზე, სადაც დაინგრა ყველაფერი. ეს იყო საოცარი, ისიც რა ხდებოდა ამერიკაში, ამერიკელი მღეროდა და ტაში არ დაუკრეს. ვიღაც ქართველი ჩამოსული არც იციან საქართველოს ადარი. საათი ნახევარი, ერთ საათი ფეხზე იდგა ყველა და ბრაოს და იმის ძახეთში იყვნენ. ხო და ამან მე შემართება მომცა, გამიგეთ? მე მე ამის ნაბუქო რო ვნახე, ნაბუქო. არ ვიცი რა ეს. ეხლა მე ნაბუქო სხვა შორცა მე გეტყვით, რომ პატა ბურჭულაძე არის ჩემი მეგობარი. ეხლა მე მინდა რომ თელმა საქართველომ გაიგოს ერთი რაღაც. რომ პატა ბურჭულაძე არის ის ვაშკაცი კაცი, აი რაინდული თვისებების მატარებელი კაცი, ჩემი ძმა კაცი, რომელმაც მე, როდესაც პირველად ლადო გამაცნო, აი ესეთი რამე მითხა, იცოდე რომ შენ წინაშე დგას მსოფლიოში ყველაზე დიდი მომღერალი. ესენი ბას-ბარიტონი არ ახავს სოფლიოს. ეხლა კიდე დღეს აბანოში ვიყავი, აი დავდივარ ხოლმე კვირაობით, ჩემს ავთანდი წერეთერთან ერთად, არის ესეთი აბანო, თაცის მოედანში როა, ხო იცი, და ქვია აბანოს ისა სამეფო აბანო. ამ სამეფო აბანოში იყო მოსული გურამ ახალაია. ეს გურამ ახალაია უგანათლებელი კაცია, ეს არის კაცი, რომელიც არის აი როგორ რუსულად ამ სიტყვას ვიხმარ, უმა პალატა, ჭკუის კოლოფია რა ეს კაცი. ხო და მან მითხრა, გივი იცი რა მითხრაო, იმანუ რა ქვია, პატამო, და იგივე სიტყვები გამიმეორა, რომ ესეთი ბას-ბარიტონი სოფლიოს არ აყავს. ეხლა რა ბედნიერება ერთი რამე, რომ აი შენ თვითონ მომღერალი ხარ, შენ თვითონ ბარიტონი ხარ, და აგერ ესე აქებ ახალგაზრდა კოლეგას შენსაც. ესე იგი აქედან რა გამომდინარე, რის გამომდინარე ეს? თვითონ არის ძალიან მაგარი ჩემი პატა, რომ იმას ერთი ადგილი აქვს იმის, რომ არ
eșinia sfisikebis. Dres, simartlis tkma, qelaze zneli ragatsa. Da es katsi katsuri katsia, romelos tersopli, romelos tersoplioshi, qviris da izakhis. Es ari geniosi da magari. A eseti biçebze agebuli, chem patas da ari biçebze agebuli, patiosneba, katsoba da sindisi. Apero mis katsobas ro a ese akeps, damsakhurebulat. Eset ditmobebs. Da kide meore amida agnisho. Gatsu gatsukhrebas va. Ra adgile es dedopli tsqaro, eseti sanats me orjen momitsqes. Შემოქმედებით საღამო ცაროა, ცარო იქ დირექტორია კულტურის სახლის და ორჯერ მომიწვია. Და დიდი შემოქმედებით საღამოები მქონდა და რა მიწა ეს ესეთი სადაც კაცო. ესე იგი ღმერთმა უფალი ზალა დაბადა სოფლიო გენიოს სიმღერის არ ვიცი რა. აი გაბწყინება. Ას გარდაცვლილი ჰამლეტ გუნაშვილი. Სადაც Primitivisti, primitivisti, mhatoare, e o magra, ყველაზე დიდი კლასიკოსი მთელს მსოფლიოში ვინმე არსებობს. Ესე იგი, Nico Pirosmani, Nico Pirosmanashvili. Და ეხლა კიდე რა არის, ესე ეხლა Nico Pirosmanashvili ზე ვიტყვი ერთ რამეს, რომ ყველას გონია, რომ Nico Pirosmanashvili ეს ვიღაც ის იყო, აი, გამათხოვრებული ბრადიაგა, აი რუსულად ვიტყვი, ბრადიაგა, დადიოდა იქ. Არა, გენაცოლე, Nico Pirosmanashvili იყო არისტოკრატი კაცი. Ძალიან ევროპულად იცავდა, ევროპული, აი მაშინდელ დროში ევროპულად იცავდა ეს კაცი. Მაგრამ შემდეგ, აი აქაც უყურეთ, ორი ნიჭიერება ერთად აღმოაჩნდა ამ კაცს. Ერთი ნიჭიერება, რასაც ჰქვია მხატრობა და მეორე ნიჭიერება, რომლის სადარი ნიჭიერება მსოფლიოში არ არის, მხოლოდ რჩეულთა ქვედრია და ამას ჰქვია სიყვარულით დაავადყოფება. Კაცი როცა ავათახარ სიყვარულით, შეზე ბედნიერი კაცი არ არსებობს. Da, mă picro. Bedenieria is, visa cuvart, dar a is, vin cuvart. Hoda, am casma, cuvartul is, gulis is, ela periga ita. Dert kals miuzuna. Aia se dic aciho. Eu se gândesc, ahet, ramica, ert drulat, mi se ert kats. Cuvartul is nicit, am hela, dam hatrobis. Igive game orda, udides, mom gera și la două taneci. La două taneci, mame, mom hibla, orias, oras mecci. Ert ce orisali, udides, mom gera li. Da, didi profesionali, da, rogor ați zis. Ebrele psah, te seti natcomi, ivriti senaz, endabar haumet, lipne haracon, arasebob zala, romesa ce uziat, inahut este dic surul, sam ca să didi surul, ca darul din mongol, ca aptarul. Magram imkuia, ebrele natcomi, ivriti senaz, imlo ahșav ematai, tu ehla arau, mașrudis gao, arunda gadado, șeni sakmi șesuleba, am kacma oriverta cezo. Da, meore, eseti aspect. Da, meore aspect. Riti momhibla. Ro amanat, rogorc Nico Pirosmanishvilma, shezlo, tavisi guli amoego, saguledan, da, mananastvis, tavisi rcheuli mananastvis, echukebina. Echukebina, rogorici, arsebos ori sačukari. Ro sačukeb, vigaca, sagaca, da, mere, su amadele, aj mero gačuke. Ačuka, da tavis guls, suvic, ga, olata. Abitom, kam ja dujem, da mi ja patze. Mă urmăresc eu zile dare coșcioni studii spirda prietenis numerze ori samiruarva ascuti da mimartos an kitho da usas gada cemise stumreps an sakutari mosazreba gauziaros baton lado tkven minda kitkhot rogori iqo didis cenisken mimavali gza da tkveni pirveli nabijebi ro gavixsenot pirveli si ratkva unda mogesalmet mivesalmevi telemaqurebs madlovt Sodia și Mocoiu Satis, Memida Visarge Bloșen Hovita, Cem Stedoplis Aros, Client Sakartulos, Rudat Sakartulos, Mivloco, Mogiana Vitvana Gushindeli, Apiros Manov, Stresa Saoli, Metat Mișin Lovani, da, zilite dat gide Mizane, Leus Rogorcuate. Mogi Xeli, vă trat cum am dat-o bednieri, vă rodisat să veți un tot de agent, mamă, Isulva, Cem Șovlevis, Sașovlevis, Cem Idabadeva, Cem Dec, Mevit Odiro, Maciuca, Tanu, მომცა ეს ხმა და კიდევ მე გადაცემა შეხშია თვითონ რომ ხმა რა თქმა უნდა დიდი განძია მაგრამ ეს ვერს არნიშნავს რა თქმა უნდა თუ არა თავდაუღალავიშ რომა დიდი სიყვარული შენი პროფესიისა ანუ შენი დასახული ბიზნესის განხორციელებისათვის თავდაუღალავიშ რომა დიდი რეჟიმი აი ამა რა თქმა უნდა განაპირობა ის როგორც თქვა დღესდღეობით რა საფეხურზე ჩვენ დგავარ და რა თქმა უნდა დასაწყის იყო ყველაფერი საქმე როდესაც იწყებ არ არის იული იმიტომ რომ პირველად აკეთებ რა თქმა უნდა ძნელი
Căciune voda, pirikt mi-a uitat odiru, dar i-am urmărit odiru, atunci căciune voda, singura se la unda metkirea, pisca arevi, mi-a remarat, mă găsesc în urmă, ta im serios, im dipțero, le mi s-a acceptat, m-a trăit romelic, mi-a mizina, da, i s-a anunda viho, an, șeileva, metki, an arunda viho, da, ai am rat cum da, a eskza romelic, în gaule, rat cum da, aduliariho, mi-a uitat odiru, rom zalian, sașin, elizneli, mă găb rat cum da, mi-a uitat odiru, bunebri, rasat sana, hlauda, calculul surtulevi, mă găb surtulevi, gata, la hit, smenit, da, tau da, cerebi. Zari, am odit ma urebe smous minut, da, lauda, gibrun debit, kismet, pirda, pirate, șihart. Șihliba? Kismet, dia. Nu, gisam, vid, patul, vadom. Eu sam vid, că sunt pionier, scabatul, scabatul, mana, spatul, givi, strumsat, talian, din patul, sem, mesam, abat, telisa, cartul, abat, chiarasia. E ce tu raminda, tot, șegechi, tot. Cum îți trăma să vă ven nici eri bășevi. Tocmai că am tăiat niște plândevi. Rici ce gîduie da iam bășevi. Romezat mama de lui nici a făcut nici scanda. Ara obsesuale barom. Ai să nici gamo avlinon. Ai am ducțeri tăuri vis gamo. Ne pierdat asta să te calișvili. Romezat stăm tăvrat. Muzica brisa stăvle pildă. Rom smoet os conservatorie și avut arugă, că mi-a stășit oliva, rom, stă în hăda o parod. Madlo Bazaris, tu ești? Pirchevtrom, Tauk Avșirdet, Čueni Fondis, Tanat Gomis, Tauk Domares, Kalbaton, Cico Čaparidzes, Romelit, tu ești Dage Hmarebat, da, Čueni Gadmokcem, Ola Coordinate, tu ești. Da, es minda gîtrat, es arkikotis kuchaze, aris eseti ruanomerši, es date sebule barsebobs, da, kalbatoni Cico Čaparidze, tkven dage hmarebat, qelaperši. Dia, baton Lado, čuen, tkveni karieris dasaqrizebs saubrobdit, tumca erti ucnauri momenti aghmovačinet, tkvens bavšobaši, rom muzikaluri ganatleba bavšobis tlebši ar migighiat. Es risgan iqo gamoceuli. Nu, ți-i te... Paradoxul e fapt. Ufrosi, ratkumam, da, da, i comcau, da, sam ce hoarotis, didihania, garda, i ceva, zalia, na felgaz, da. Da, ce ușori si se digan schobari, hoțelicat, na felgaz, da, am uitat, o, tu schome, ratkumam, da, ai se bavșuri, ai crovac, era, ragat, ratkumam, da, Rasti ima sundu da mecmindu da hodme. Koltis da mama ceps gane biure urgau da imitoro, piroli șuili iqo, tan gogona iqo, da amitom, oda naiat, hoicit, kali șuile biure goru pat mama, zalen gane biure uli da. Rodi sa igi musicalu skola și șevita da sa fortepiano skola mahelone băse uplevo da, ratkvam da mimhe dure, meutkari mecmindu da metki da gamotki predide. Ase ti pasuh mi uvierom, eso gaci sakme, vici sakme, ariso, ratkvam da, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ჩემი თავი როგორც ექიმი, ინჟინერი და ამ დაგვარი და მხოლოდ არა რაღაც ასე ვთქვათ პიანისტი ან მომღერალი და აი ამ მხრივ პრინციპში არ მიიღეს ყურად ჩემი ასეთი თხოვნა და დარჩი ვთქვათ ასეთი რომ რა თქმა უნდა მუსიკალური განათლება თავიდან არ მიმიღია რა. Და რა იყო პირველი მუსიკალური განათლების მხრივ რაც გადადგით ნაბიჯი? Nu, ești ca atât sa muzică sa sa olevelis, atât dia hai piroli, cam o stis ceva revizdos, a seti calbatoni tine sa arăți ca atât, o calori cam opile bizgangeda, mi s-a rebi cam o tipis tros, piroli complimenti a seti o Schengen a soli ma crescio, da ai Schengen de curgurs. Am coela prismi uheda, o trom canat lebe muzicaluri bașo bași ar migriet, cu ani coela clase li tu bașo bis naționobi, ar nici nostrom, cu ani gansa cu trebuli activo, bebit cam orice odit scola și tu zogadat. Am lepsi. Că de vertizarie, ma urebe smo usminot, gismet? Gismet. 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 Eclas, halas, magat, halas, nici tanetat. Halas, adamienul băsătru, ureb, de halas, amuc, de bule, băs. Am givisi, halude, de zamnen, nici ere, băs, amnen, adamienul băsătru, da, arepsko, anaze.
გამარჯოს ასეთ ხალხს, ძალიან დიდი მადლობა. Იმ დღეს ბედნიერი ვიყავი, მადლობს რომ ბედნიერება მომანიჭე როგორც ერთ ქართველ ქალს და ქართველ დედას და მადლობა ბატონო ლადო, მადლობა თქვენს მეუღლეს, მადლობა ბატონ გივი სიხარულეთეს, რომდენი დიდი ნიჭირებას დაატარებს და დიდ კაცობას დაატარებს და დიდ ადამიანობას და სიყვარულის ნიჭი რომ გააჩნია. Და გაგაჩნიათ, მეგობრებო. დიდი მადლობა. Im sagamos, iquen chventan mosuli iqo tken kho iqavit chventan randebodi da mosuli iqo ai mteli titkvis mteli metsenebat akademia vizakhi sakartvelos eronuli metsenebat akademia sadats esegi muskhelishvili iqo am akademis prezidenti gamkhvelidze ekhla is ari rakvia erteti vashkatsatsa katsa qola pertan ertat chven ro viqavit qesitadze es ari didi metsene tan vashkatsa katsi kalakeli katsi da Ravici, nu am câteva și roșii cu al coda. Roin Metreveli, academicosi, Hurodze, Cemi, Fridon Todua. Coda, este că Ramba mi-a uitat, că eu conahet, tu vin me mercenari, udi de se mercenari, me e ca isa de halke ce am mutuale, vin ar opila, ki vito mare, că nu raga se bis gamo. Magram, nu e ca Marto mezmare, ci li radi gida romelciki. Mercenarii sunt șota, ceaparice, radge, da, da, ravici, ăla s-a hovercea mult, uam ravi mercenarii, ăla e gata ce ne ducă mercenarii, e ca urmă. Dar mai bine, ghid ca tu, mai velo de podim cel igul de asulit, Elizmar, Javel, de unde mosul e ho, academicul se Elizmar, Javel, de romel, țari, am avut dros, cartul e genis, sau țari, matar, belicați, da, mindo, dar, e sagam, ai gogona sa nertat, ca e exnata situația, ia mosul e ho, baton Elizmar. Armovida, ruarmovida, me, țan, guli damțhada. Me, vidahi, sakwe, cum zic, la bodișuxi, buhdi, baton elizmar, tune, baton elizmar, baton elizmar, ja, uite, mosula, magram, rogorc uela, zalean, didi pironeba, rogorc uela, tavis, nici, darc, unebuli, da, tavis, geniosomaj, darc, unebuli, mori debulia. Da, mori debulia, dam, žera, sadrac. Meki de capacitate, mi-i velo de bodi, da, ucurem din oelis, ma ce avem, da, mena kata, mere mitreso, bicio rogorara, iho, iki, ja, da, aia se din ame, da, mena kata, ja se gih, oela se didi gulis, semi, tu isat velo de bodi, ja se gih, iskaci, gamomča. Madlo ba bato, oelis, ma ce avem, da, sa ai obiectivit, romanču je dagua pasa, mogue pera, mogue si hvarula, da, gaumarčo smas, am erovnul, kac, Dit pironebas, madloba masroi smovida, meti arperebas. Tia, baton Lado, klav minda tkuen dagibrundet, sakmaud did zarmatebebs miaghtziet, tumca ცხადია მას სირთულეებიც ახლავს, თუმცა აქვე არის ერთი მომენტი, რამდენად რთულია უცხო ქვეყანაში მოიხვეჭო სახელი და დაიმკვიდრო შენი ადგილი აი ამ დონეზე. Რა თქმა უნდა, ადვილი არ არის, მაგრამ მე ვიტყოდი ჩვენ შემთხვევაში, რომ მე საკმაოდ ვთქვათ ამის უფლება მქონდა, ანუ ამის განაცხადი ვთქვათ, რომ ხაცა საკუთარ თავზე ძალიან ძნელი ეს ორმა პრესიდან პირველივე გამოსვლის შემდეგ, როდესაც რომ კომპლექსი ლადო ათანელი თავის კომპლექსში მე ვიძახდი შემოქმედებითეთ, ესე იგი იმდენად როგორ ვთქვათ პერსპექტიული, წარმატებული და შთამბეჭდავი, რომ იცით უკვე იქ რა თქმა უნდა მხოლოდ დავტოვე ძალიან ასეთი მოშურე კოლეგები, ასე რომ ჩემთვის ყველაფერი ყველა კარი გაიღო და მე ვიტყოდი ესეც რა თქმა უნდა ჩემი ბედი, ბედის ვთქვათ კარგი ბედის ვარსკვლავზე დაბადებული, მაგრამ რა თქმა უნდა ჩემ კიდევ დამასთან ერთად ჩემი თავდავალი უშრომა და უკვე მომზადებული პროფესიონალი, ისე რომ რა თქმა უნდა მე ვიტყოდი რომ აი პირველად გერმანიაში გამოსვლის დროს ადამიანებმა და მე ვიტყოდი ყველაზე ობიექტურები მაინც გერმანელები არიან, რომლებიცაც დიდნიც ვთქვათ აფასებენ და ასევე მათთვის სულ ერთი არის ეროვნების ადამიანი, ამიტომ როდესაც მათ ვთქვათ აღნიშნეს ლატოს ასეთი წარმატებები, ამას მოყვა უამრავი ვთქვათ ასეთი პატივისცემა, დაფასება, ნარო ისეთი დონის რომ საკუთარი ავტომობილიც კი ვთქვათ ავტომობილიც კი მაჩუქეს და აი ეს და რა თქმა უნდა დიდი დიდი დახმარებით დიდი გზა გამიკაფეს კიდე მსოფლიოში. Автомобили ზე ძახი თვითონ ვოლგა გაჩუკეს. კიდევ ერთი ზარია ეთერში მაყურებელს მოუსმინოთ, გისმენთ?
Meicit ratunt kei vaguli, iset durost amobidnen, es chveni varsklovebi, Lado, Bata, Ninu Ananiashvili, rotsa sakartveloshi areuloba iqo. Amitom zalyan daetsa chventan klassikuri musikis kultura. Chemi taobis ar vambob. Ai ekhla ro arian, akhalgazda 30 tsilis, 35 tsilis, 20 tsilis kho laparakits ki zedmetia. Ეს ყველაფერი რა თქმა უნდა პოლიტიკის ბრალია, მაგრამ ეხლა ნამდვილად არ მესია უნდა იმ ქალმა რომ დარეკა, რომ მის შვილს აღმოაჩნდა რაღაც მონაცემები და ამიტომ ლადო ათანელიშვილი ვალდებულია სასწრაფოდ ალბათ დააფინანსოს ის გოგონა. მე კი მოუწოდებ იმ ქალ ბატონს, რომ ყოველთვის დაფასდება, თუ მართლა აქვს ნიჭი და მართლა აქვს ხმა, მთავარია ვოკალი და აბსოლუტური სმენა. Იმიტომ რომ მე პირადად ვოკალისტი არასოდეს ყოფილვარ, მაგრამ ინსტრუმენტალისტი ვიყავი, მაგრამ კვირაში სამჯერ დავდიოდი 20 წლის გოგო ოპერის თეატრში, ოპერაზე, ბალეტზე და ხან ბევრი პრობლემები მექვნებოდა ხოლმე ოჯახში, იმიტომ რომ ხანდახან ვერ ვარწმუნებდი და ეჩებს რომ მე კვირაში სამჯერ ვზივარ ოპერაში. ხო და ხო გეუბნებით, გვიყვარდა ჩვენ. Გვიყვარდა იმიტომ რომ მაღალ საფეხურზე იდგა კლასიკა, გენიცალი. მადლობა ზარისთვის, მაყურებელს შეუძლია შემოგვერთდეს. 2388-105 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ, დაგვირეკეთ. ბატონო ლადო, საერთოდ მეორე ნახევარს ხშირად დიდი როლი აქვს ხოლმე ადამიანის წარმატებაში. თქვენს შემთხვევაში მეუღლეს რა როლი ჰქონდა თქვენს წარმატებებში? Nu, რა თქმა უნდა, მე ვიტყოდი რომ ბედნიერი ვარ, ასეთი ღმერთმა ასეთი საჩუქრი მიბოძა მე. Საერთოდ და წარმოგიდგენიათ, იცით, ადამიანი საერთოდ შემოქმედი ხელოვანი, ვინც არ უნდა იყოს მეცნიერი, ბიგ ისეთ იმ ადამიანს, რომელსაც უკვე ოცნებობენ საერთოდ რაღაც ერთი წიგნი მაინც გააჩნდეს ბიოგრაფიული თუ ილუსტრირებული ფოტოებით და მე ღმერთო იმის ბედნიერება უმცა რო უკვე ჩემი მეორე წიგნია, რა თქმა უნდა, კიდევ და კიდევ ეტყოდი უღრმესი მადლობა ბატონ გივის მართა, ჩემთვის დიდი პატივია და რა თქმა უნდა ჩემს მანანას, ჩემს მეუღლეს, რომ არ ყოფილიყო, რომ არ ყოლდეს ასეთი მეგობარი და ასეთი ადამიანი, რომელმაც თავის პირადული ყველაფერი გადადო და ალბათ ესეც უფლისნება იყო, რომ უნდა ლადოს ხელოვნება, ანუ ჩვენი ხელოვნება, ჩემი ხელოვნება არის საქართველოს ხელოვნება, საქართველოს სახე გაეტანა ლადოს სახით მთელ მსოფლიოში და ეს მე ვიტყოდი დიდი ბედნიერება და მე ვისურვებდი, რომ ვისაც მეუღლები ჯერ კიდევ არ ყავთ, ვისურვებდი, რომ ესეთი მეუღლე შეხვდეთ, ისეთი ერთგული, როგორიც საქმისადმი, როგორიც მანანა, რა თქმა უნდა, ვერ წარმომიდგენია დიდი ხელოვანი, კარგი ხელოვანი, ანუ ყველა სფეროში ადამიანი, ვისაც არსეთი ერთგული და უაღრესად საყვარელი მეუღლე არ ყავდეს გვერდით. კი ბატონო, დიდ დროს ატარებთ საზღვარგარეთ და ამ კუთხით, აი, როგორია თქვენი ნოსტალგია, რა განცდები გაქვთ ხოლმე, როცა თქვათ დიდხანს ვეღარ ახერხებთ, თქვათ ამბრუნებას, ან რამდენად ხშირად გიხერხდებათ ჩამოსვლა? კი, რა თქმა უნდა, ნოსტალგია ძალიან დიდია, ყოველთვის გვახლავდა და პრინციპში რომ წარმოვიდოთ, მე როდესაც ისიგი 91, 92, 93, აი ეს რომ თქვათ, რომ მე არ გავერიდე, თქვათ, აი ამ ჩვენ ასეთ მართლაც მაშინა ის ძმათა შორის დაპირისპირებას იმ ძნელ პერიოდს, რაც საქართველოს ისტორიაში დაუდგა, ამჟამად ყოველთვის მაშინ ვიმყოფებოდი საქართველოში და რა თქმა უნდა ჩემ ქართველებთან ერთად გადავიტარეთ ეს ძიმე პერიოდი, მაგრამ რომ შევატყი, იცით, რომ უკვე აღარ ჩანდა მომავალში ისეთი ჩემი ხელოვნების, მე არ შემეძლო რაღაც ბიზნესი დამეწყო და რამე ვთქვათ, მხოლოდ რაც შემიძლია ეს გახლავთ სიმღერა. ამის გამო და რადგან მოგეხსენებათ, რომ ყველაფერი დაკეტილი იყო, არ იყო გათბობა და რა თქმა უნდა უკვე ძალიან საშროება დაეუკვა ჩემს პროფესიას, რა თქმა უნდა ესიც იქამდე ვიყავი საქართველოში, სანამ თვითონ ღმერთ მარინება და 94 წლის ბოლოს, ესე 15-ში, 95 წლის ასაწყისში გავემგზავრეთ გერმანიაში და აი აქედან ამ პერიოდიდან მართლაც, როგორ თქვათ,
ვიმყოფებოდი თუ კეთა გავიდა რამოდენიმე წელი და თქმა უნდა პირველი ვე წარმატების შემდეგ იმდენად დათურთული ვიყავი და რა თქმა უნდა საქართველოსში რადგან ძალიან დუხჭირი და ისეთი მდგომარეობა იყო რა თქმა უნდა არ მინოდა რომ კიდევ ჩემს შემოქმედებას ხელი შეშლოდა რამ ვაგრძელებდი იმიტომ რომ მართლაც აი ამ წარმატებამ ესეთი ჯაჭვი შექმნა რომ აღარ გამომიშო პრინციპში არ შემეძლო უკვე ვინაიდან მოგეხსენებათ იქ გამოვიდა ლასკალი კომეთ გარდენი იქ დიდი მომზადება იქ კონკურსები და აი ესე ჩაფლული ვიყავი ვიგძენი მართლაც იმ ატმოსფეროში გერმანიაში სადაც ცხოვრობდი ბერლინში რომ ეს იყო ჩემი შემოქმედების რა თქმა უნდა დიდი ბაზა დიდი ადგილი სადაც მე შემიძლია მხოლოდ განვითარება ჩემი ხელოვნების და რა თქმა უნდა შემდეგ აი დრო გავიდა როდესაც საქართველოში უფრო უკეთეთ სტაბილური მდგომარეობა დადგა, რა თქმა უნდა, უკვე ადამიანის სხვანაირად ლამაზად თვილად კარგად შეეძლო ცხოვრება. შემდეგ რა თქმა უნდა გადავწყვიტე, რომ აი მე ბოლო პერიოდში კიდევ დიდი სიყვარული ჩემი სამშობლოს, ჩემი ქართველების მიმართ, რომ ჩამოვიდე საქართველოში, ვიცხოვრო თბილისში და აქედან ვიმოგზაურო და ამ მხრივ როგითხოთ შევიძინე მე ერთი კარგი ადგილი, სადაც მინდა ჩემი ახლი ავაშენო და ერთ სიტყვით ჩემს ადგილზეა ეს ახლა საგურამოსთან არის დია საგურამოსთან ანუ უკვე გადაწყვეტილია რომ თქვენ აქეთი ცხოვრობთ და დია ვფიქრობ უკვე 80% გადადიათ და შემოქმედებით აქედან გავემგზავრები რა თქმა უნდა და მინდა რომ საქართველოში კიდევ უფრო რომ დაკონკრეტდეთ აი ნოსტალგია რისი შემოგაწვებოდათ აი რა გენატრებოდათ ყველაზე მეტად იცით რამ გენატრებოდა ხოლმე როდესაც ჩამოვიდოდით გასტროლებიდან სხვადასხვა ქვეყნებიდან მე შემდეგ დილით საუზმეზე ანუ ჩემი ხელით გაკეთებულ ყავას როდესაც მივირთვენ ხოლმე და შემდეგ მე ეს სტუდიაში ერთხელ ვიმღერე, მაგრამ კიდე ვიმღერებ, აი ესე უცებ ისე მონდის ხოლმე და სხვადასხვის რა ქართული აი ბევრჯერ სისხლით შეგვივებს კვარიონი მაგრამ მონათ ვერ აქციეს კავკასიონი საქართველო არ ცივების დედამშობელი ერეკლეს და საკაძის არმომშობელი აი ეს ხალხური სიმღერე მე თქვათ იგივე დედიჭონას მოგახსენე აი ეს ჩემი კუთხის ასეთი სიმღერა აი ეს ნოსტალგია ამაში გამოიხატება და რა თქმა უნდა ვენატრება ქართული სამზა ჩვენი კერძები დედა თქვენი ამბობს რომ სოფელში რომ ჩამოდის ხომ იო ღრმად სუნთქავსო რა გენატრებათ ხომ ეს სოფლიდან აი ბავშვობის წლებიდან ბავშვობს რა თქმა უნდა იცით ის ძველი მოგონებები ვენატრება სოფლის ჰაერით ვერ ძღებაო დიახ მე მართლაც მოგახსენებათ შემი რაიონი დედოფლის წყარო ვიტყვი აი სიღნაღე მაღლა არის ყველაზე მაგრამ კახეთის რაიონში ძალიან მაღალი ყველაზე მაღალი და მართლა იქ საოცარი ჰაერი არის ამიტომ იქ ყოველთვის ხოლმე როდესაც ჩავდივარ ძალიან ბოლო დროს ისე ხოლმე ძალიან იშვიათად მაგრამ რა თქმა უნდა ეს კარგი არ არის ჩემ თავს რა თქმა უნდა ამას არ ვთვლი კარგად შეათუნა ჩავდივდი მაგრამ მოგესენება ძალიან დაკავებული ვარ ამიტომ აი ეს გახსენება ანუ ის ბავშვობის წლები რაც მენატრება ხოლმე როდესაც რომელ ქუჩებში ადრე ძალიან დიდი ფართო ქუჩები დიდი გორები სულ და ახლა იცი ამ მასშტაბებთან რო ჩავდივარ ხოლმე გეგმები ყველაფერი დაპატარავებული ყველაფერი ახლოს არის თუ ანუ მე გავიზარდე რა ქიზიყელი რომ რა თქმა უნდა ყოველთვის მე სხვადასხვის რას ვამ საქართველოში იმიტომ რომ სოფლიოშიც ასევე ყოველთვის ხოლმე და მითუმეტეს საქართველოში რომ კიდე მე ვარ ქიზიყელი რა თქმა უნდა კახელი არ ვარ ქიზიყელი ვარ აი აქ ვაკონკრეტებ ყოველთვის ამას დია კიდევ ერთი ზარია გისმენთ გამარჯობა. ლადო მოგესალმებით, რაღაც ზღაპრული საღამო ქონდათ საჯარო ბიბლიოთეკაში დავესწარი და ერთი დიდი თხოვნა მაქვს თქვენთან. ბატონო გივი, თქვენ მე ვიცი რომ პიონის სასახლეში აღიზარდეთ და 4 შაბათს 4 საათზე გვექნება სასახლეში ახალი სასწავლო წლის დასაწყისი ზეიმი და მინდა რომ ქალბატონი მანანაც და ბატონი ლადოს თქვენთან ერთად მობრძანდეს. 4 საათზე ხო არ არის? 2 საათზე. 4-ზე. 4-ზე. კი ბატონო. მობრძანდით, გთხოვთ. ეხლა თუ შეიძლება რომ ქალბატონმა მანანამ ბატონმა როინ ბეტერმა იმიტომ ვერ მოვიდა ამ საღამოზე ყველა მეცნიერები იყვნენ და მადლობა მათ და ვერ მოვიდა იმის გამო რომ ერევანში იყო კონფერენციაზე და თავისი სწავლული მდივანი გამოგზავნა და ამ ქალბატონმა მოიტანა ეს წერილი და მინდა რომ ქალბატონმა მანანამ წაიკითხა რა მოყვერა ბატონმა როინმა მე მინდა მანანა პოზიციაზე წამეთ უღრმესი მადლობა ჩემი დიდი პატრონის თაყვანისმებრ ბატონ როინს
და მართლაც აი მანანო რომ წაიკითხას იმის შემდეგ აი ამ პრეზენტაციის შემდეგ როდესაც ეს წერილი გადმოგცეს საოცარია უღრმესი მადლობა ბატონ როინ ასეთ დიდი დაფასებისთვის ასეთ შეფასებისთვის უღრმესი მადლობა მივიღე თქვენი საოცრად ბრწყინვალე წიგნი მოგონებები ნოველებად გურთელად გეტყვით ახთოვანდი მოგონებების ასეთი ფორმით ნოველებად გადმოცემას პირველად ხვდები Ar შემიძლია მადლობით არ მოვიხსენიო ამ წიგნის შექმნისა და იდეისა და პროექტის ავტორი თქვენი მეუღლე ქალბატონი მანანა ჩიქოვანი ათანელი. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო მარგალიტებად აკინძული ნოველების ავტორის მწერალ გივი სიხარულიძის ღვაწლი. თავი სხვაა. დავრწმუნდი რომ სოფლიოს ერთ-ერთი პირველი ბარიტონი საქვეყნოდ აღიარებული ქართველი ვოკალისტი ლადო ათანელი ჩვენი მწერლობის ტრფიალი ყოფილა. Uagarsat didi interesi tsavikitxe qvela novela da davtsmdi ro mogonebata gadmotsemis es forma metat mimzidveli ratsionaluri da natelia tsalke unda aginishtos aracheulebrivat mtsqobrat da mimzidvelat tsarmochenili sailustratsio masala mat zalyan didi sainformatsio datvirtva akt es fotosuratebi ertis mkhrev tsalke novelebia da meores mkhrev udvirfasesi dokumenturi masala sakartvelos kulturis istoriistvis Tuhvar, რომ ყოველივე ამას წერილობით გადმოგცემთ და დღეს თქვენი შესანიშნავი წიგნის პრეზენტაციის დროს თქვენს გვერდით არავარ სომხეთის მეცნიერებათა აკადემიის 70-წლოვან იუბილეზე ვიმყოფები ქალაქ ერევანში. ვიმედოვნებ, რომ ცალკე გამოვხატოთ ჩემი განსაკუთრებული დამოკიდებულება თქვენდამი, თქვენი ოჯახისა და თქვენი ბრწყინვალე შემოქმედებისადმი. გულწრფელი პატივისცემით სიყვარულით თქვენი როენ მეტრეველი. Minda didi madloba movaxseno am shesanishnavi natseristvis da madlobt agretve baton givis unda utkha didi madloba rom ai eseti brtsqinvale tsigni dagvitsera da rom qola akademikosebi am tsignit aktuanebulebi arian da rasavaria isa betshi mak ra nunu gabuniaro kompozitori chem dakalia zaam miqvars da ai nunu gabuniaro sadme ari kholme ai chemi rotsa chemi sagamo midis kho da nunu gabunia mova is sagamo ari petnerebis momtane აი ნუნუ გაბონიას გარდა ნიჭერების აღმერთმა კარგი ფეხიც დააბეთ. ამ ფეხზე ხო არ გავიხსენოთ პატარა ნოველა ლადოსი? აი რომელიც თვითონ ლადოს შეუძლია რომ მოყვეს. დი საინტერესო ფრაგმენტი. დი აი მასინ ერთ ნოველას მოგახსენებთ რომ ну дедоприс арос ეს იგი ძალიან როგორც ვქოთ რატომღაც არ ვიცი მაგრამ ასეთი აღათაბებო იყო რომელიც რომელსაც ანუ მაშინ დროს ძველა ხალხს ეს ხო იცი ძველი ადამი ხალხი ტრადიციულად ძველა ხალხს აძლევდა მნიშვნელობას და პირველად რატომღაც არ ვიცი ხო იცი ბავშვიო გულწრფელი არის მიამეტი ასე და პირველად ეს იგი მეკვლეთ დამპატიჟა რომ მახსოვს რომ დესაც პირველად მივედი ესეთი უამრავი ესე იგი ჩურჩხელები კამფეტები დამაყარეს მე თვი რა სიტყვა წამოვიდა თუ რა და ეს სიტყვით ამის შემდეგ მე ალბათ რა ვიცი მართლაც კარგად წავიდე ის წელი და სოფელში ასეთი სახელი გამეთქვა რომ მოიხსნათ კუჩხი ბედნიერის არ იყოს მე რომ ყველა პატიჟებდა და სახელი როგორც ძალიან ესეთი გავცერდა რომ ლადოს ძალიან კარგი ფეხი აქვსო რაი ეს მართლაც ეს მეკვლეობა ეს სახელი 7 წელს გაგძერდა იქამდის მართლაც სანამ ეს ასაკ ძალიან ღრმად მოხუცებული აღათაბებოს მეუღლე ძიამი ხო ღრმად მოხუცებული აი ასაკის გამო არ გარდაიცვალა და რა თქმა უნდა აღათაბებო მე დამაბრა რომ ლადოს ფეხმა დამოპავა და იმის შემდეგ წამიხდა ფეხი არავის არ მეუწევია 13 წელი იყო და ამას დაბრა კიდევ ერთი ზარია ეთერში მოусმინოთ მაყურებელს გისმენთ Alo? Diaf. Gamarjoba? Gamarjoba. Mogisavebit, chemo saqvarelo lado. Mzia var Davitashvili genatsvale. Ah, gamarjoba. Tovanebuli vas, sheni shemokmedebili, zalyan miqvarkhar. Me minda zalyan didi madloba gadavokhaldo shens meugles mananas rom ai aratsheulebrivia qovelnairas, gansakutrebis shendabi shemokargoda. Didi madloba Givi Sikharulidzes. Misnos bagoni Givi, chemi lelas ari tkmeba khome da amiton ughrmesi madloba rom aseti lamazi tsigni gamotsa genesali da მე მაპატიეთ რომ მე არ ვიცოდი მე რე გავიგე რომ წიგნის პრეზენტაცია შეესკა და მე მზია დავითაშვილი არ ვიყავი ჩემი ლადოს აი ასე დიდ ზეიმზე გილოცა ძალიან მიყვარდა ლადო გენესოლე მოკლედ მახსოვს ის წლები რომელიც ჩვენ ოპერაციაში გავიარეთ და აი ასე დიდ მწერვალზე რომ ახვედი კოცნი გეხვევი
შენი მზია დავითაშვილი ჩემო ლადო. დიდი მადლობა, ჩემო მზია. დიდი მადლობა გენაცოლი. მადლობთ. სოფელზე ვსაუბრობდით ბატონო ლადო, იქ ჩასვლაზე. აი რო ჩადიხართ პირველ რიგში რას აკეთებთ სოფელში? Ну, რა თქმა უნდა, იცით სასიამოვნო, ანუ პირდაპირ როგორც ვთქვა, აი ამ ჩემს იმ ვთქვა ასეთ გორას რომ ეძახით ზემოთ, აი იმ გორას და ამ ფერს რო გადავხედავ საერთოდ. Რა თქმა უნდა, მახსენდება ბავშვობა, მახსენდება სასიამოვნო ჟურვანტელი მილის და წარმოვიდა, მაშინ თუ ვიხსენებ აი ამ ქუჩაზე, ჩემს ქუჩაზე რამდენჯერ ამირბენია, ჩამირბენია, რამდენი სიგარეტი, რამდენი პური, რამდენი მეზობლებს რომ დიახ, მე როგორც ფიგაროსავით ვიყავი ქუჩაში და რა თქმა უნდა მახსენდება მაშინ იწუჩივე ჩვენი ორი ტბა, ერთ საცურაო და სათეზაო, სადაც მართლაც აი ძალიან ყმობის საოცარი მოგონებები მაქვს. ნატრებია თქვათ ისევ გეთევზავათ? კი, როგორ არა, რა თქმა უნდა, მარა დროის იმცირის გამო ვერ ვარ, მარა იმედი მაქვს რომ მომავალში უფრო მე დროს გამოძებ და მართლაც წავიდი და ის ახალგაზრდობა გავიჟე. Ანკესი ძალიან საინტერესო პატარა ნოველა სამში. არა, საკმაოდ მე არ მინდა რომ საკმაოდ ბოდიში მესაცნაუდება არაფერი, მაგრამ არა, ისა იყო ციცაკას მოყოი, მაშინ ციცაკა იყო უფრო სა ციცაკა უფრო მოწოს ვიდრე ანკესი. ციცაკა ის იყო, დიახ. პატარა ბავშვი ის იგი გასულს უფრას ლამაზ გასულს უფრას მიუჯექი. Mă pândă, da? Ise momeconă, esisa, ragața, eseti lamazic, zeli, eseti, citeli peris, ragați, sigo. Nu e citru, ti se iau, eu dau din at ragați, harbat, miuie, că e ertița, eu am bolom de chiverșe, ce am mai nahevrat și ce am mai dat, is dava, că de da, meori, au gata, meori. Ese uțe, eseti, tirili, de eseti, reali, au tehe. Халпо ვერ გაიგურა მოუნდა. მიყურებს არაფერი არც ავდგარო, არც აღწევლო არ. კაცო ყდება. ესე იგი და ნუ ისეთი და შემდეგ პრინციპში ზუსტად შემდეგ ერთ-ერთი მზარეული იყო, იქ იმყოფებოდა და იმან შენიშნა რომ რა მომივიდა. ანუ იმან ნახა თავისი ციცაკები უკვე ორიერთა ნახევარზე მეტად შეჭმული და იქ იყო ჩვენი მასიდელი ხა მასოს მუსიკის პედაგოგი, რომელმაც მომისმინა კი დამსწრე იყო ამ ჩემი ღრიალის და უთა მისტერის შესაძლებლობები ბოლომდე გამოვა. რა თქმა უნდა და უცხოდ ხალხო ნახე ხალხო ლადო რა ყოფით რახმაზე ტირისო და რახმაზე ღრიალისო და ამასო მიაქციეთ ყურადღება, ამისგან დიდი მომღერალი გამოვა. მომღერალი გამოვა, როგორი საქმეა ესე იგი? ციცაკი დამწარი პირი დრო ატეხა ბღავილი და თქვა იმან. ამისგან დიდი მომღერალი გამოვა. აი პროფესიონალი რა. ის ერთი უარყოფითი თვისება გააჩნია, როგორც ახლა შევნიშნეთ. რა თვისება ეს? ერთი კვირის წინ ლადო მაჩუკა ერთ-ერთ მეცნიერს წიგნი და სწორედ სამი დღის წინ ვიყავით ჩვენი მეგობრის დაბადების დღეზე და ლადოს შეეკითხნე რომ მოგვიყევით რამეო და დაიწყო ლადო მოყოლა და ყვება ამბობს და ისე მეუბნება უი უი ეს ვიცი ეს იმიტომ რომ მე ესე დამთავრდაო. Ну ლადო გადავიდა შემდეგ მეორე საკითხზე. ესეც ვიცითო და ლადო თქვა კიდევ კარგიო რომ ყველაფერი არ მოუყევი გივისი ხარ უძეს თორე სუფრაზე მოსაყოლე არაფერი და ყველამ ყველაფერი იცის ასე გამი. ლომი და კატა ხო? რო ასწავლე და კატა და ბოლოს რო ხეზე თოცვარდა ეს რატო არ ასწავლე და და ახლა მე ისეთი რაღაცა მაინც შემოვინახე რამოდენიმე რომ ყველამ არ იცის და არაუშავს ახლა რომანი თუ დავწერეთ რომანში კიდე უფრო რა ვიცი ზეციური გახდება შენი პიროვნება ზეციური ხარ სიმღერით ზეციური ხარ შენი სიყვარულის საოცარი პათოსი შენი მეუღლის მიმართ და ეს არ უნდა დაიკარგოს ეს რომანში გაისახოს კიდევ ერთი ზარია მოდით მაყურებელს მოусმინოთ გისმენთ გისმენთ ალო გისმენთ მოგესალმებით ბატონო ლადო ბატონო გივი ქალბატონო მე ქიზიყელი კაცი ვარ და დედამ ყავდა მირზაანელი ფიროსმანიშვილი და ძალიან ვამაყობ რომ ასეთი კაცი როგორც ლადო არის ჩვენი კუთხის კაცია ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაბედიეროთ გისურვებთ ბედიერებას და ჯანმრთელობას გაიხარეთ მადლობთ მადლობთ რა შეხება აი შემოქმედებით კუთხით თქვათ ამ წუთას რაზე მუშაობთ თუ გაქვთ რამე სიახლე სამომავლო გეგმები
Ходи საგმოლები ხები ღმერთის სტოფის ნები და თქო უნდა ბევრი გვაქვს ძალიან საინტერესო. სულ ამ ნოემბრის დასაწყისში მე უკვე მივდივარ ქალაქ ტორინოში ვემგზავრები, სადაც იკრიფება საერთაშორისო დასი ტოსკის პუჩინის ტოსკის პრემიერისთვის, სადაც მე სკარპიას როლს შევასრულებ და შემდეგ აი ეს დასი გარკვეული ერთი კვირის რეპეტიციების შემდეგ მიემგზავრება ტოკიოში, ყველაზე პოპულარულ და ყველაზე მასშტაბურ დარბაზს, სადაც ქვია და კონცერტო დარბაზის ასე ქვია ბუნკა კაიკან, სადაც მე უკვე ოტელოს პრემიერის წავდექი და ეს გამემგზავრებით აი ამ ბუნკა კაიკანში ტოკიოში ხუთი სპექტარ მოდგენით, ხუთი სპექტაკლით. შემდეგ დავბრუნდები ბერლინში, რა თქმა უნდა, და მივიღე მონაწილეობას პონკილის ჯოკონდაში, ბარნაბას პარტიაში, რომელიც იქნება ადგებითი პრემიერა. შემდეგ მიონს გამემგზავრები იტალიაში, სადაც შევასრულებ ვერდის ოტელოში, ოტელოს პარტია და ასე შემდეგ. Mă gândesc să ești drumit, să-ți mai zic, da? Zanak și eu, tu ești mi-a făcut la spectacle, mi-a făcut zanian, sau pe rujanic mi-a făcut, sau mi-a făcut baleti, opera se metă baleti, mi-a făcut, mi-a făcut Moscova, mi-a făcut idara, mă gândesc, mă gândesc, sau pe rujanic, ghidebi, da, ha, aida su urețel, aida, ida pe Egiptis imidan, da, ha, sfinxem imidan, piramide imidan, uina ramisam și eu, da, ghidebi, da, mi-a făcut, da, ramina ghidebi, საოპერო მომღერლისთვის, გარდა იმისა, რომ უნდა კონდეს ძალიან მაგარი ხმა, ძალიან საჭიროა მისი თეატრალური, ესე იგი მონაცემები. ის უნდა იყოს მსახიობი. ძალიან ძნელია რა, როცა ბრწყინვალე ხმა აქვს და თამაშობს როლს, მღერის როლს და ვერ თამაშობს. და ესე იგი ხმა ცალკეა და პიროვნება მომღერალი ცალკეა. და მე კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დგომას სცენაზე. ეს დგომა ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი მე ახლა მინდა ვთქვა, რომ იშვიათად მოხიბლულა ადამიანის, ახლა გოხარ გასპარიანი იყო ესეთი მომღერალი, უდიდესი მომღერალი სომხეთის. უდიდესი. ახლა წარმოიდგინე, მაგრამ შესახედავად, ნუ ახლა ბოდიში ხვდი რა და ძალიან სქელი იყო და კისერი თითქმის არ ჰქონდა და ესე რაღაც და ახლა როგორია რომეო და ჯულიეტა რო დაედგა და ჯულიეტას როლში უნდა ყოფილიყო გოხარ გასპარიანი, ხო? Ai, nu, gesmit, ho, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი შესახედაობას და არტისტულ მონაცემებს. აი ლადოს ორივე ერთად აქვს ბრწყინვალე. მისი ხმა, მისი დგომა სცენაზე და მისი არტისტულობა. სამი წუთი გრჩება გადაცემის დასრულებამდე. მოდით მე მინდა გავიხსენოთ ბატონო ლადო მშობლიურ რაიონში გამართული თქვენი შემოქმედებითი საღამოების შეხვედრები. Რა გახსენდებათ ამ შეხვედრებიდან? Რა თქმა უნდა, მახსენდება პირველ რიგში მე მინდა ჩემს თემურ გოგილაშვილს დიდი მადლობა ჩემს თანაკლასელ ჩემს მეგობარს, რომელიც უშუალოდ ინიციატორი და ორგანიზატორია ამ შეხვედრების მოწყობის. Და რა თქმა უნდა, შევხვდი უამრავ ჩემს თანაკლასელს, ჩემს მეგობრებს, ჩემს პედაგოგებს და ისეთი საოცარი სითბო, საოცარი სითბო. მიუხედავად იმისა, რომ სოფელში გამართული შეხვედრა მასშტაბებით მცირე იყო, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მასშტაბი მცირე, მაგრამ დატვირთული იყო უამრავ ისეთი სითბოთ და სიყვარული. Da, imertkulevit, iseti monatrebuli, iseti lamazi, toalevi, iseti saquarli adamiari în acherom, martlați escola, pescola, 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 ვერ ვასწრებთ სამცხოვრად. თქვენი პედაგოგები აღნიშნავენ, რომ ასეთი შეკითხვა დაუსვით, რომ ესეთი დადებითი აურის ადამიანიო, ხშირად ვარყოფით როლებს, რომ ასრულებთ, რატომ არის ესე და თქვენ რას უპასუხებთ იმას? მე იმას უპასუხებდით, რომ რასიზამ ახლა უბრალოდ გამაჩნია ბარიტონი, რომელიც მართლაც დაწერილია კომპოზიტორის მე ვარყოფით გმირებად, მაგრამ მე ვიცი, მე ვიტყოდი, რომ შეიძლება ვარყოფითი გმირებიც იყვნენ. Კარგი შეხედულება ასეთი. რა თქმა უნდა, კარგი შეხედულებით და იმათაც უნდა გაუგოთ, ვცდილობ წარმოთქვით, რომ მაშინ ყველა რო კარგი იყოს, ეს არის ცხოვრების უინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, ცხოვრება. თუ ცუდი არ არის, კარგი არ გამოჩდება, რადგან ისიც უნდა იყოს. წერელს, პოეტს, ვაჟა უთარაშვილს, რომელიც ჩვენ აქ მოგვიწვია წინა გადაცემაში
და მინდა ვთქვა საქვეყნოდო ისა ჩემი მეგობარი და ჩვენ სხვადასხვა გუნდებში ვთამაშობ ციტყვაზე, მაგრამ ის ჩემი მეგობარია. არის უნიჭიერესთა შორის უნიჭიერესი პოეტი და ძალიან გულით მინდოდა რომ ყოფილიყო მეც მანანასაც და ბატონ ლადოსაც იმ საღამოზე, მაგრამ რატომღაც ვერ მოვიდა თუ არ მოვიდა. Da, madlobas ukti mas imisvis ro man ese kargat gaashuka ese baton lados kavoton manos da chems mier shekhnili didi madloba ogrmes madlobas mogakhsenebt baton lado tken da tkens meugles studiashi mogzanebistvis talk show dedoflis tsqaros saatshi monatsileobis miregebisatvis da imisvis ro dro gamonakhet kido gavmerob didi pativia chventvis chems tanamemamules umas pinzlo studiashi mit upro rom amkhela rangis stumaria მადლობა თქვენ დაგემშვიდობებით მაყურებელს კი შევახსენებ რომ ყოველ კვირას 17:00 და 20:00 დედოფლისწყაროს საათი პირდაპირ ეთერში დაგებრუნდება. დიდი მადლობა.